ამაბით თქვენ უყურებთ გადაცემას, რომელიც სპეციალურად მზადდება პროექტის ფარგლებში ინოვაციები კურიკულუმში სოციალური ჩართულობის მხარეს აჭერად. Ზუსტად ეს არის პროექტი, რაზეც დღეს უნდა ვისაუბროთ. წარმოგიდგენთ ჩვენი სტუდიის სტუმრებს, ესენი გახლავთ თამარ მახარაძე, პროექტის მენეჯერი ივან ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის წარმომადგენელი, ნიკა კილაძე, განათლების, განვითარებისა და დასაქმების ცენტრის წარმომადგენელი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. ვიდრე უშუალოდ ჩავალთ სიღრმეში და ამიტომ მთავარ საკითხს მიზნებს და ამოცანებს, მინდა უბრალოდ გამოყენოს აუხსნათ რას გულისხმობს ეს პროექტი და როგორც ვიცი დღეს საინფორმაციო შეხვედრაც არის გორში მიმდინარეობს და უფრო კონკრეტულად რომ უთხრათ აი დღევანდელ დღეს შესახებ და პროექტის შესახებ. მოგესალმებით, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ნეოტივის იმისთვის, რომ დრო გამოგვიყავით ამ თემაზე სასაუბროთ. დიახ, სწორედ აღნიშნეთ, დღეს პროექტის გუნდი ჩამოსული არის გორში. Gwak randomime shekhvedra, pirveli shekhvedra ube chatarda da es iqo Gori Sakhmetipo Universiteti da aseve gwaqs dges danishnobis shekhvedra masstavlebleptan da samokhalako sektoris zamomadgenlebtan. Proyektis ziritadi mizani, kho mizani ebzebis saobreb ekhla, gakhlavt jer vitqvi ro es ari Erasmus Plus programis farglebshi mokmedi proyekti და ამ პროექტის ძირითადი მიზანი პროგრამიდან გამომდინარე არის პროექტის კონსორციუმის წევრი უნივერსიტეტების გაძლიერება ინკლუზიური განათლების მიმართულებით. ანუ ძირითადი პროდუქტი და ძირითადი შედეგი არის მასწავლებლის მომზადების პროგრამის გამრავალფეროვნება უნივერსიტეტში არსებული პროგრამების მომავალი მასწავლებლებისთვის. Ამ პროგრამების გამრავალფეროვნება სპეციალური განათლების საგნებით, ეს იყო ერთ-ერთი უნიშნულოვანესი ამოცანა და აი ამ ამოცანის ფარგლებში 4 უნივერსიტეტში საქართველოს 4 უნივერსიტეტში TSEO არის კოორდინატორი, კონსორციუმის წევრები იყვნენ და არიან ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი, თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტი და აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი ქუთაისში. აი ამ უნივერსიტეტებში მასწავლებლის მომზადების პროგრამა გამრავალფეროვნდა სპეციალური მასწავლებლის სპეციალური განათლების საგნებით. პროექტის ფარგლებში ზოგადად განვითარდა 11 ახალი კურსი, რომელიც გულისხმობდა აი სხვადასხვა დარგების და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებთან მუშაობისთვის საჭირო უნარჩვევების განვითარებას. ხო, აი კურსებია მაგალითად როგორ უნდა იმუშაო აუტიზმის მქონე ბავშვთან, ან როგორ უნდა რა ცოდნა და უნარები გჭირდება იმისთვის, რომ იმუშაო როგორც მასწავლებელმა საკლასო ოთახში წარმატებული გარემო შესთავაზო ქცევითი და ემოციური დარგების მქონე მოსწავლეებს, ან მაგალითად დასწავლის დარგების მქონე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ ერთ-ერთი ძირითადი ამოცანა იყო სწორედ აი ამ კურსებით გამრავალფეროვნება უკვე არსებული პროგრამების. Და დღეს ჩვენ გორის უნივერსიტეტში სწორედ მოვედით იმისთვის, რომ შევეთავაზებინა, წარგვედგინა ჯერ რა კურსები მოამზადეთ პროექტის ფარგლებში და შემდეგ შევეთავაზებინა რომელიმე ხომ არ არის საინტერესო გორის უნივერსიტეტისთვის და სპეციფიკურად აქაც შევდით კოლეგებს განათლების მიმართულებიდან, ხომ არ არიან დაინტერესებული აი ჩვენს მიერ შემუშავებული სილაბუსებით, სასწავლო მასალით, რომ მათ სტუდენტებსაც შეთავაზოთ პროგრამ ის კურსები, რომელიც მათ დაეხმარებათ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეთა მუშაობაში, როცა ისინი უკვე მასწავლებლები იქნებიან. გარდა მომავალი მასწავლებლებზე ზრუნვისა, პროექტი ასევე გულისხმობს მოქმედ მასწავლებლებზე ზრუნვას. კერძოდ, პროექტის ფარგლებში ორ უნივერსიტეტში, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში მომზადდა სპეციალური მასწავლებლის სასერტიფიკატო პროგრამა. პრინციპში ამ პროგრამას დიდი ხანია ელოდებიან მოქმედი მასწავლებლები, არაერთი კვლავა აჩვენებს, ჩვენ არაერთხელ გასაუბრებივართ მასწავლებლებს და ისინი აღნიშნავენ, რომ ეს პროგრამა მათთვის არის საინტერესო და რატო? იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ პროგრამა იძლევა შესაბამის ცოდნას სპეციალურმა მასწავლებელმა რა უნდა იცოდეს, რომ წარმატებით იმუშაოს კლასში
specialuri să gândește să cerbiscone. Vostalepte ne gada amisa am programis dantare bishemdek mat legaluri statuse enichebat specialuri masalebis radgan es programa ikneba akreditebuli საქართველოს აკრედიტებული და მხარდაჭერილი არის განათლების სამინისტროს მიერ, ანუ ლეგალური სტატუსი თუ როგორ უნდა მოიპოვო დღეს სპეციალური მასწავლებლის წოდება, საქართველოში არის ორი ისიც, ხო, ერთი არის ეროვნული საგამოცდო ცენტრის მიერ ორგანიზებული გამოცდის ჩაბარების, ან ეს იქნება ახალი გზა ამ სასერტიფიკატო პროგრამის დასრულების შემდეგ მასწავლებლებს ასევე ექნებათ ლეგალურად სპეციალური მასწავლებლის statusis minicebis mirebis შესაძლებლობა. Principshi es ari ori ziditadi es vtkat amotsana rasats proekti mis misnati sakhavda da principshi kven gamidi tam shedegebamde da orive sakhedze ari pilotirebuli aris kursebi rats chevimushavet da programa momzadebulia da ekhla elodeba akreditatsiis protsesis gavlas. Da, legat cu antrenamentul, așa că tu ai cunoscut organizația, sunt anumit din tra, contribuții tale, gestul ia proiecte, congratulat, trasat, mi-a nubas, a horțile, te rețeau, da, dar el m-a interesat să se vadă cu ni sau văd ca o dată, dar am văzut un pic asta, zic, vei și tu am mic, nevoie pentru congratulat. Ram gamuițui, ai am programul și mușal, da, sad, da, ne-a fost problema, ra gamuțul, iar să vă dăm, când ați uitat, ai ies. Cam să o aleg pe omul ăsta și gata, o să vină, să o mai informația care este în auditorii smirma, am vrut chartul pe care am șoală proiecte să acmeană, pe și vinerea producte, pe romele sunt proiecte să facem și șeit, n-a restaurat când o primit parte auditorii spus, ține trebuie pedagogie, spus romele sunt nu credeva de misatura sa, când și ar ce ne s-a prevăzut și specializație, s-a dus să ne adire curia, am mișnut de cursă de scală, dar am mișnut cu lebit să nu smireva. Dar ce trebuie ca o ce trebuie să ai, dar atomare să ce eu am tăcut ușor, inclusiv când am făcut și mi-ți să gândesc pentru că cursul e ședat. Să văd că fac ana, mi-a xalia la listă să fac listă. Dacă nu e, nu am nici nici să îmi încep să inclusiv de când am făcut procesul să facem cu listă. Să am mătul pe care am mi-ți făcut. Dacă nu e, nu am nici să fac mi-ți făcut. Să văd că tunca zile zile când am stilat varsa, să am mătul pe care am mi-ți devri da interesabili mkharistvis mishnalovania konkretuli gomizdziebebis konkretuli sakmianobebis kamkhotsileba imistvis rom es inkluzivi ganatleba arikos mkholod da mkholod karmis dzonze daregulirebuli da is praktikashi satinadot khortsilobdebodes კონკრეტულად ჩვენმა ორგანიზაციამ შეჩართული ვიყავით აქტიურად ერთი კურსის შემუშავებაში, რომელსაც პრიენ ინკლუზიური განათლების საფუძველი და ეს კურსი დაინერგა როგორც ესეოში, ისე ფუტკენსის საგაგიწერებ და სახელობის უნივერსიტეტში და აქ არასამთავრობო ორგანიზაციების წვლილი იყო ის, რომ აქ პრაქტიკული მხრიდან შეიტანეს თავიანთი წვლილი სასწავლო მასალების შემუშავებაში, საკითხავი მასალების შექმნაში. ჩვენს გარდა ორი care sunt oameni organizații, care sunt consorțiuni, țări, de tale de zi, mitul nostru, oameni, care sunt sahați pe universitate, mașini, mușelarom, proiecte, design, șekna, iserom, universitate, tam, irtat, mușelar, sunt ca o pisată, ca o pisată, organizații, psihotzali, sunt interesul, da, am un plus, efectiani. Da, zogadat mi vihet soret ai როგორც აკადემიური სექტორის ისე სამოქალაქო სექტორის გამოცდილების და ცოდნის გაზიარების შედეგად შექმნილი პროდუქტები. თავად ინკლუზიური განათლება ხა შეიძლება მომიშველია თომას ჰობსის მაგალითად ცნობილი ციტატა, რომ ბუნება მიმდენად თანასწორნი შექმნა ადამიანები, მიუხედავად მათი გუნებრივი თუ ფიზიკური შესაძლებლობებისა, არავის არ აქვს უფლება იმისა, რომ თქვას მე სხვაზე მეტი სარგებლის მიღება მეკუთვნის ამ სამყაროდან და სწორედ ეს არის განათლება, რომელსაც გონია უნდა იყოს ყველა ადამიანისთვის, ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება და ინკლუზიური განათლება სწორედ აი ამ ფუნდამენტური უფლების განხორციელებას ამსახურებს. Ის თრამდე კითხვით, ზოგადად ქვეყანაში არის აი სულათი რაც ახლა რაზეც ახლა ვისაუბრეთ, თუ არსებობენ რეგიონები, მაგალითად თქვენ ბათუმში
Probleme pe care alca ai are articuleva, ma chiar sa ca putem sa le specialul angare si taris hasgasmule, rom specialul sa gandantul sa chiar obis cone bavso obis avle obis haris ce davalia sulerti este vile si ecne batu de da calaci regiune si tunca dat cum am dat pilis tu avere to Ahazar, observat, odel tam opreliare, deda kalakšta, pala si ketevi, majnska misat domi ari, deda kalakšim, tvorebi, adamiane misat, visulerti, masalevi streningi, knebatu, ekipta dahelov ne vistu, arab sa mas mišnaloba. Da, gacilebi tu prud, naklebi hel misat domi ari, ara dit kalakšim, tvorebi, adamiane misat, visratkunda, is, am șam hrvașit, kamo naglesi arari. Mi uchideva timisar, masalele bistu treningebi, filmi sa zlom cele bari uprode da kalakši, mi vervit cu iroz, ale bist harisli uketesi cele ba igos de da kalaki skolepši. Est ima, zogadet aris problemuri. Čo je rato da uparet es sivceevi, ho, imit am rom proiectis consorțiumis cevrebi arien 4 universitete. Როგორც გითხარით, ხო, ეს პროგრამა Erasmus Plus-ის ეს პროგრამა, რომელსაც ქვია Capacity Building in Higher Education, ფოკუს აკეთებს უმაღლეს სასწავლებლებს. ეს არის უმაღლესი სასწავლებლების უნივერსიტეტო კალაპრის მოიცავს. Და ჩვენ, იცით როგორ, ჩვენ მოვიცავით შემდეგ სკოლები და გავაძლიერეთ სკოლები ამ ლოკაციებზე. Თბილისში, ბათუმში, თელავსა და ქუთაისში, რატო? Imidom rog, ჩვენი კურსები გულისხმობს პრაქტიკას სკოლაში. 60 კრედიტიანი პროგრამა, რომელიც თბილისსა და ბათუმში შევქმნით ჩვენ ამ უნივერსიტეტებში, ხო? Ასევე გულისხმობს 10 კრედიტის პრაქტიკას. Და პრაქტიკაზე რო წავიდეს სტუდენტი სკოლაში, მას უნდა დახვდეს იქ გაძლიერებული სკოლა, ვინც მეტი იცის ამ სკოლის სტუდენტზე ინკლუზიური განათლების მიმართულებით, რომ გაუწიოს ღირსეული სუპერვიზია და მენტორობა. Ამიტომ ჩვენ პროექტის ფარგლებში გავაძლიერეთ აი ჩვენი პარტნიორი უნივერსიტეტების გარშემო სკოლები. Აქ ალბათ ისიც უნდა აღინიშნოს და შეიძლება ეს თქვენი მაყურებლისთვის იყოს საინტერესო, აი მე ვახსენე, რომ ჩვენი პროექტის ფარგლებში შეიქმნა 60 კრედიტიანი პროგრამა, სპეციალური მასწავლებლის მომზადების 60 კრედიტიანი პროგრამა, რომელიც იქნება თესეუში და ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში, მე იმედი მაქვს 24 წლის სექტემბრიდან. Da, ეს პროცესი 24 წლამდე ჩვენ დაგვჭირდება აკრედიტაციის მიღებისთვის, შემდეგ ნაეკმა მისაღები გამოცდების ორგანიზება უნდა გააკეთოს, მსმენელებმა უნდა გაიაროთ ეს პროცედურა და იმისთვის რომ გრანტი მიიღონ სახელმწიფოსგან და შემდეგ მოდიან ჩვენთან. Მაგრამ გორიდანაც თავისუფლად შეიძლებათ დაინტერესებულ პირებს ჩააბარონ მაგალითად თესეუში. Რატო? Იმიტომ რომ ერთი ახლოს ვართ ეს ერთი, მაგრამ ასევე უნდა აღინიშნოს, რომ პროგრამაში სწავლება იქნება ჰიბრიდულად. Ლექცია, სემინარები გვექნება საღამოს, ონლაინ, იმიტომ რომ ვიცით, რომ მასწავლებლები მთელი დღე არიან სკოლაში და არ არის რეალისტური მოუწყვეტოთ ეს ხალხი და ისე ვთქვათ, დღის განმავლობაში დავსვათ აუდიტორიებში, იმიტომ რომ დღის განმავლობაში ისინი შედიან საკლასო ოთახში და ასწავლიან ბავშვებს. Ამიტომ ჩვენ თავაზობთ ჩვენი პროგრამის ფარგლებში, რომ საღამოს დაესწრო ონლაინ მეცადინეობებს და პრაქტიკა, რომელიც არის 10 კრედიტიანი მეორე სემესტრში, ხო, ის გაიარო თბილისის იმ სკოლებში, რომელიც ჩვენი პროექტის პარტნიორია და რომელიც ჩვენ აი 2 წლის განმავლობაში გავაძლიერეთ უცხოელი კოლეგების სემინარებისა და ტრენინგების შეთავაზებით. Ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენი აი ასეთი მიდგომიდან გამომდინარე
am programași șeleba, ceaia, tot rocul, tete, halak, și scorebi, masalebeli, aseve, arbeci, santredia și zesta, cum și scorebi, masalebeli, da, mașe să-ți rebobe, knevaro, igive, teseu și ceaia, ricos, gaiaros, online. Veța din Europa, magra practica, gaiulis, cutaisi, scolași. Și în veța de tro, este amusal, da, sau lica cartulul, da, voi para, imitorom, nebismer, da, interese, irs, muina, ha, practicis, adgili, mit, naglebar, sa-ți vor repul, sa-ți vor repul. Sai de unde ai scos, pirulit, apirha, sai magal, te-ai făcut un ure, nu te-ai interesat, voi pirebi, actul, probleme și chartuis, visul nostru, martun, sai de unde ai scos, da, rasul, ce, cum voi. Როგორც გითხარით, ეს პროგრამა არის შემუშავებული ბათუმში და ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და თესეოში, თუმცა ჩვენ კიდევ გვაქვს გასავლელი გზა, ცოტა რთული გზა. Პირველი არის აკრედიტაციაზე პროგრამის შეტანა და აკრედიტაციის მიღება, რომელიც იგეგმება ივლისში. Პრინციპში ის დაყოვნება, რაც გამოიწვია ამ პროგრამის ამუშავება, are o ჩვენზე დამოკიდებული, რადგან პარლამენტმა მხოლოდ დეკემბერში მიიღო ის ცვლილებები, რაც გვაძლევდა აი ამ პროგრამების შემუშავების შესაძლებლობას. Მოკლედ, ახლა მდგომარეობა გვაქვს ესეთი: პროგრამამ ჯერ უნდა მიიღოს აკრედიტაცია და იმედია მივიღებთ აკრედიტაციას. Შემდგომ თებერვალში უკვე დაიწყება ეს პროგრამა იმ ჩამონათვალში, რომლის შესაბამისათაც ნაეკი იწყებს გამოცდების მომზადებას. Თქვენ იცით, რომ თუმცა არ იცით, ეხლა ჩაგაყენებთ საქმის კურსში, რომ ეს პროგრამა არის სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილი, რაც ნიშნავს, რომ სმენელებს ექნებათ გრანტი, სახელმწიფოს გრანტი და სწავლა ექნება უფასო. Magra, amisatvis mat unda chaabaron naikis mier organizebuli gamotsda, romelits daigekmeba 2024 წლის ზაფხულში, როგორც მაგალითად 60 მასწავლებლის 60 კრედიტიან პროგრამაზე ხდება, ხო? Ზუსტად იგივე ფორმულა და იგივე სტრუქტურა გვაქვს ჩვენს. Სმენელი, ვისაც აინტერესებს, ამ რეგისტრირდება ნაიკის მიერ ორგანიზებულ გამოცდაზე, აბარებენ ამ გამოცდას წარმატებით ჩაბარების შემთხვევაში, ისინი შემდგომ გაივლიან გასაუბრებას უმაღლეს სასწავლებელში, ან ბათუმის უნივერსიტეტში, ან თესეუში, როგორც ექნებათ მათ არჩეული, და შემდგომ ისინი უკვე აი ამ ორი გამოცდის წარმატებით გავლის შემთხვევაში დარეგისტრირდებიან, ჩაირიცხებიან პროგრამაზე და იქნება სწავლება. სწავლება არის ერთწლიანი, ორი სემესტრი გვაქვს. პირველი სემესტრი იქნება მთლიანად ონლაინ და მეორე სემესტრში იქნება პრაქტიკის კომპონენტი, აკრედიტიანი პრაქტიკა, რომელიც მათ უნდა გაიარონ აუცილებლად პროექტის და პროგრამის პარტნიორ სკოლებში. Ეხლა ახსენეთ თქვენ სახელმწიფოს მხარდაჭერილი ხო ეს პროექტი. Თუმცა მე მაინც არა პროგრამა. Პროგრამა უკეთრად. Მე მაინც მიჩნდება კითხვა, რომ აი ეს ამდენი არასამთავრობო ორგანიზაცია რომ გაერთიანდა და Erasmus Plus-ი არის მხარდამჭერი ორგანიზაცია ამ პროგრამის, ну ამ იდეის განხორციელების, თვითონ კონკრეტულად სახელმწიფოს რა ნაბიჯები აქვს აქამდე გადადგმული, თქვენი შეფასება რა იქნება და აი ამ პრობლემის მოგვარება სამდრომდე როგორ ცდილობდა. Რამდენად მართებული იყო ის გზა, რასაც გადიოდა, რომ არა თქვა აი ეს პროექტი რა სურათ გვექნა. Ზოგადად როდესაც სამეცნიერო რეფორმაზე საუბრობთ, ან რაიმე წინსვლაზე კონკრეტული სფეროს მიმართულებით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ავტორმა თავისი წვლილი შეიტანოს. Ეხლა აქამდე, მაგალითად, აკადემიური სექტორი ასე აქტიურად ამ პროცესში არ იყო ჩართული. 12 სასწავლო კურსი, რომელიც აღნიშნა თამარმა, შემუშავდა აღნიშნული პროექტის ფარგლებში და ეს 12 კურსი დღეს უკვე ხელმისაწვდომია საქართველოში მოქმედი 4 უნივერსიტეტის ბაზაზე. Თუმცა თუნდაც დღევანდელი შეხვედრა, რომელიც გორის სახელმწიფო უნივერსიტეტთან გაიმართა, ეხებოდა სწორედ ამ გამოცდილების გაზიარებას გორის უნივერსიტეტისთვის და მათთვის შეთავაზება გაკეთდა აღნიშნული კურსების პრაქტიკაში დანერგვასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ყველა 12 კურსს ალბათ ესე ცალკე აღებული უნივერსიტეტი ვერ დანერგავს, მაგრამ თავიანთი საჭიროების, ან ინტერესების და შესაძლებლობების პარტიებში მათ საშუალება აქვს შეერჩიონ მათთვის სასურველი კურსი და გამოცდილება, რომელიც პროექტის პარტიებში დაბრუნდა, იქნება გაზიარებული.
Carta a fost chiar ertin, nici nu am avut nici pe cadei, dar am proiectat spatele și aris, arăt formul lui Xelis ce am palit pe bar. Sada, cât e vremea, da, da, e clar, ce am și să fac, nu mi-am dat informația, va fi cel lept, da, da, interese bun, care e smogut, o dată, tu romam nici nu, cel și cât e vremea, da, da, mi-am dat ulei și eita, nu am Xelis, ca mi care e și mi-am dat Xelis, nu știu, da, sore, da, am resurse, vis, tot niste, ca am stile, vis, ca zi, are basculis, mops, Xelis, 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 Robot, universitate, școli, samokala, organizație, armatele, ISE, samokala, structură, armatele. Da, am proiecte, ce am închide de RTL, Hazigal, Suit, Imasrum, Schvadasva, Harevis, Chartulovit, unde e Kmeshete, Gimnice, Ulita, stvarit am proiecte, socialul de partnerie, am trebuit să dăm ținere, sam ministru, dar masta, visi completul, rolite, Culimbiaus, ai am procese, știința, zăvașită. Concretul ăsta, dres, desaris, stolet, sunt specifici, cursis, bolonde, ezeki, ca o porție de viscoșeți. Rai, da, pe bieris, dar ce nimeni nu discută pe proiecte, da, ras, elo debit proiecte, da, sunt lepișe, ca nu șede, ca pira, ca tot ca tvili, anul, da, sunt discută pe proiecte, și în ras, tu ești. Proiectul sudeva noiembrie, echla tam am tăiat meli paza aristă, pauzeste intensiuri, diseminatii, campania rom, să cântu sva universitete, mat, cai goni curse bise să fie, prăz câma vitarete, și tavazut mat, aseve danergon, tăiat să stălo programe bise. Și de gira sva vate, vedeți, am proiect cele ba condes. Ezeti droși Han Mogle, da gzelvadiani ședegi. Sumțire velodebit, ro i studentebi, romlebit zehla stavloben TSU-ში, Batumi Sahamtsepo Universiteti, Tel Aviv, da Kutaisi Sahamtsepo Universiteti, da stavloben ganatlebis mimartulebit. Sumțire ai es contingenti, șeva metat momzadebuli saglaso otahshi, rodisac isini ugve მასწავლებლების სტატუსით შევლენ დაასრულებენ უნივერსიტეტის შევლენ საკლასო ოთახში, მათ მეტი ეცოდინებათ, როგორ უნდა იმუშაონ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებთან. Განათლების სამინისტროს მონაცემებით დღეს 12000-ზე მეტი სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე არის საქართველოს სკოლებში. ეს ნიშნავს იმას, რომ მასწავლებელი რომ შედის საკლასო ოთახში, მან არ იცის იქ რა საჭიროების მქონე მოსწავლე დახვდება. ამიტომ სულ მცირე, აი ჩვენი კონსორციუმის წევრი უნივერსიტეტის სტუდენტებს მაინც შეეძლებათ მეტად ეფექტიანად იმუშაონ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებთან, რადგან მათ ეს კურსები უკვე გაიარეს. მართალია ეს არის ვაში წვეთი და ამიტომ უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში ხედავთ იმას, რომ ჩვენ აი ეს ერთი გაუზი არეთ გამოცდილებას დანარჩენ უნივერსიტეტებს. ამისთვის ფიქრობთ ასევე ახალი პროექტის მომზადებას, ისე გვინდა მიმართოთ Erasmus Plus, რომ დაგვეხმაროს აი გრადობის შენარჩუნებაში. აი დღეს სწორედ ამაზე ვსაუბრობდით გორის უნივერსიტეტში, რომ ჩვენი გუნდი აირჩიონ ის კურსები, რომელიც მათთვის საინტერესო არის და ჩვენი გუნდი იმედია Erasmus Plus-ზე მხარს დაგვიჭერთ, დავეხმარებით მას დანერგვაში. Pentru a arăta martele, cu auțile bele, are condesiva busida, condesiva lencarbisa, pitrava masala, va grame sa kmarisi arare lectoristui, ro, ce vedeți auditoria și da, asta o să mai gândesc, rugunda e ușor, za autism scone, mosale, tako. Am idee, upro, hanțul, perspectiva și ce am vedeat, ro, izrad, ce am proiect, disparglem și șef, meni, da, bahmareba, imași, ro, sakartolos, maștabit, upro, medi, საგანმანათლებლო კურსი შევიდეს სპეციალურ განათლებასთან დაკავშირებული, ისაც ჩვენ მოვამზადეთ სხვადასხვა უნივერსიტეტში. სხვათა შორის ამაში აი თქვენ სახელმწიფოს როლი აღსანეთ.
Da, სახელმწიფოს როლი შეიძლება ისიც განვიხილოთ, რომ აი დეკემბერში პარლამენტმა დაამტკიცა ცვლილებები უმაღლეს განათლების კანონში, სადაც განათლების მიმართულებით პროგრამებს ავალდებულებს სპეციალური მოდული შეიმუშაონ სპეციალური განათლების მიმართულებით. ანუ ეს კი არ არის უკვე არჩევითი, არამედ ავალდებულებს განათლების მიმართულებით პროგრამებს, რომ სტუდენტებს შესთავაზონ ის კურსები, რომელიც მათ სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლეებთან ეფექტიანი მუშაობისთვის არის საჭირო და აი ამ უნარჩვევების მიღწევაში დაეხმარება. Და ბოლოსკენ გოლის შეხვედრა რომ შევაფასოთ და ასევე თუ გვაქვს კიდევ სხვა მუნიციპალიტეტებში ამ მიზნით ჩასვლას. Რაც შეეხება გორის შეხვედრას, ჯერ დღე არ დასრულებულა და ჩვენ ახლა კიდევ 2 საათზე გვაქვს საკმაოდ დიდ აუდიტორიასთან შეხვედრა, ძირითადად წარმოქმნილი იქნება ადგილობრივების სკოლების პედაგოგები, ადმინისტრაციის წარმომადგენლები, სამხარეო სექტორის წარმომადგენლები და სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლები. ჩვენ მინდა ყველას ერთად კიდევ ერთხელ გამოზიაროთ პროექტის დაგეგმვის შემუშავებული კურსები, ასევე პროექტის შედეგები და რა თქმა უნდა დამსაზღვროთ მომავალი თანამშრომლობის შესაძლებლობები ასევე მიქსების დაგეგმვაში, რომელიც ნახსენები იყო. მსგავსი ტიპის შეხვედრები უახლო ეს მიმდინარე კვირის განმავლობაში დაგეგმილია სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. ასევე ჩვენ გვექნება ინფორმაციის გაზიარებასთან დაკავშირებული შეხვედრა ქალაქ ბათუმში, თელავში და ამით ჩვენ მივაკითხავთ ყველა სამუნივერსიტეტო ქალაქს და უნივერსიტეტს, რომ გავზიაროთ პროექტის შედეგები და შევქმნათ გარკვეულწილად ინფორმირების უკეთესი დონე აღნიშნულ პროექტთან მიმართებაში და ასევე განსაზღვროთ სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივა. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას. ნეოტილის სახით მე გითხავთ, რომ ყოველთვის მზად ვარ მსგავსი ინოვაციებისა და სიახლეების მხარდასაჭერად, ყოველ შემთხვევაში საინფორმაციო კამპანიაში აქტიურად ჩავართობთ და ჩვენ წვილიც შევიტანოთ თქვათ ისეთ გზაზე და ისეთ სიახლის განხორციელების პროცესში, რაც ნამდვილად საჭირო და მოითხოვს და რაც ხედავთ, რომ აუცილებლობა არის და ამაში ყველა გოლის ჩართვა თავისი კონტრიბუციით არის უმნიშვნელოვანესი მომავალი თაობისთვის და ზოგადად ჩვენი საზოგადოებისთვის. მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა.